აგობია. აგობია. გვარის ფუძეა მამაკაცის საკუთარი სახელი, იაკობ. ამ სახელზე გამოჩენილი ქართველი გვაროლოგი ზურაბ ჭუმბურიძე წერს. იაკობ ძველებრაული სახელია და ნიშნავს მიმღოლს, მიმდევარს. თავდაპირველად ნიშნავდა ტყუპთაგან, მეორედ დაბადებულს. შემდეგ მიეცა მნიშვნელობა ღვთის მომყოლის, ანუ რაც ნიშნავს ღვთის კვალზე გავლას, ამ სახელისგან მიღებული გვარებია: აკოპია, აკობაძე, აკოპიძე, იაკობაშვილი, იაკობიშვილი, იაკობიძე. ვიდრე სომეხი მღვდელი კერტირა ქართულ ეკლესიაში შევიდოდა მეთვრამეტე-მეცხრამეტე საუკუნეებში, სომხური გრიგორიანული ეკლესიები მოიკიდებდნენ ფეხს ქართველებში, ოფიციალურ სახელთან იაკობი გაჩნდა შინაური სახელი იაკობის პარალელური აკოფა. ამის კვალობაზე დაფიქსირდა გვარი: აკოფაშვილი, აკობია, იაკობის ნაცვლად, შესაძლოა ზოგან აკოფივი, სომხურიდანაც იყოს ჩაწერილი. სახელმა აკოფამ სამეგრელოში წარმოშვა გვარი: აკობია, აკოფია, აკოფიები. ცხოვრობენ ზუგდიდში, წალენჯიხაში, კახეთში, ჭალეში, ჯვარში, ლიაში, რიყეში, ჭიათაწყარში, ურთაში, ახალკახეთში, ცაიში, პატარა ეწერში, ასევე მუჟავაში.